მშვიდობისადღის მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს სტუდიაში სოფა კორტავა მუშაობს. Რამდენიმე თვიანი მუშაობის შემდეგ ფოთის მერმა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2008-ის დირექტორი დაკავებული თანამდებობიდან გაათავისუფლა. Rati Kvantreshvili თავად მერმა მიმდინარე წლის თებერვალში დანიშნა. Rati Kvantreshvili იმ დაპირისპირებაზე საუბრობს, რომელიც მასა და მერს შორის არსებობდა და მომხდარს პოლიტიკურ შეფასებას აძლევს. Ფოთის მერმა დავით სარსანიამ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2008-ის ხელმძღვანელი რატი კვანტრიშვილი თანამდებობიდან გაათავისუფლა. Მიზეზად მან აღნიშნული ფირმის მიერ სამუშაოების არაჯეროვნად შესრულება დაასახელა. Რატი კვანტრიშვილი 2013 წლის თებერვალში დავით სარსანიას ბრძანებით დაინიშნა, რომელსაც აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. Მაშინ ამ გადაწყვეტილებას ფოთის მერი ასე ხსნიდა. ეს არის შეპესე, ის არ ითვალისწინებს შეპესეს თავმჯდომარეს თუ სხვა თანამშრომლის კონკურსის წესის შერჩევას და აქედან გამომდინარე ჩვენ მეპირადად მივიღე ერთპიროვნული გადაწყვეტილება, ვინაიდან მან იყო სერიოზული პრობლემები. Გარკვეული პერიოდის შემდეგ ფოთის მერსა და რატი კვანტრიშვილს შორის დაპირისპირება დაიწყო, რომელიც სასამართლოს განხილვის საგანიც კი გახდა. Მერის განცხადებით, იგი კვანტრიშვილის სამსახურიდან გათავისუფლებით არ დაკმაყოფილდება და ინფრასტრუქტურა 2008-ის საქმიანობის შესწავლის მიზნით აუდიტის სამსახურს მიმართავს. Რატი კვანტრიშვილის გაშვებას წინ უძღოდა ჩვენი ქალაქის მოსახლეობის უკმაყოფილება. Უამრავი წერილები, განცხადებები, დაზარები შემოდიოდა მერიაში თვითმმართველობაში. Მის დამი დაქვემდებარებული სამსახურის მიერ არაჯერმულად შესრულებული სამუშაოებისთვის. Ასევე მას წინ უძღოდა ზედამხედველური სამსახურის მოხსენებითი ბარათები და მინდა გითხრათ არაერთი. Აქედან გამომდინარე თვითმმართველობამ პირადად მე მივიღე გადაწყვეტილება, რათა დაკავებული თანამდებობიდან გადამეყენებინა რატი კონტრიშვილი. Rati Kvantreshvili კი ამბობს, რომ მან ერთი სასამართლო პროცესი მერს უკვე მოუგო და აპირებს გათავისუფლების შესახებ ბრძანებაც სასამართლოში გაასაჩივროს. Ჯერ მაგას ჩემი გათავისუფლების უფლება გაქონდა იურიდიულად, დამფუძნებელი ჩემი სამსახურის არის თვითმმართველობა, საკრებულო და არა მერი. Ასე რომ ყოველდღე დიდ უკანონობას ჩას. Პოლიტიკური გათავისუფლება იყო ბრძანება იმისა, რომ მე მაგან თავიდან გავრცელება გამომიცანა თვითონ არაჯეროვნად მუშაობით და ქალაქში გრაფიკის დარღვევით მიმდინარეობდა ნარჩენების გატანა. Მე ამასთან დაკავშირებით თვითონ ვაცილებდი თვითმმართველობას და მეც რომ გამოსულიან ცხოვრიდან ავტომანქანები და ცხოვრ დამეხმარო შეძენაში, აღდგენაში, როგორც დამფუძნებელი. Დღეიდან ფოთის მერის ბრძანებით შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2008-ის ხელმძღვანელად გია სილოგავა დაინიშნა. Ხმაური ფოთის საკრებულოს სხდომაზე თვითმმართველებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული რამდენიმე საკითხი განიხილეს, რასაც ხმაური დაპირისპირება მოჰყვა. დღეს ფოთის საკრებულოს მე-16 მოწვევის ხდომა გამართა. თვითმმართველებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები განიხილეს. Მათ ქალაქის მერიის, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამსახურის უფროსის ანგარიში გაწეული მუშაობის შესახებ მოისმინეს. ლელა კემულარიამ სამსახურის 6 თვის მუშაობა შეაჯამა. Მან განხორციელებულ პროექტებზე და კულტურის სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. კულტურის სამსახურის მუშაობა საკრებულომ დადებითად შეაფასა. ლელა კემულარიამ თვითმმართველებისგან შექება დაიმსახურა. Თუმცა საქალაქო დღესასწაულის ფაზისობის საკითხი ხის განხილვას შეკამათება მოჰყვა. Ავალება მოგცეს, რომ ერთი თვის განმავლობაში კულტურის კონცეფცია, ქალაქის კულტურის კონცეფცია შევიმუშავოთ და წარუდგინოთ საკრებულს. Პრობლემებზე ვისაუბრეთ, ვინაიდან კულტურის სამსახური არ არის ცალკე განყენებული სამსახური. Იცით, რომ ქალაქში არის 9 IP კულტურის, რაც კულტურას კურირებს, მუზეუმი, ბიბლიოთეკა, თეატრი,
სამხატვრო სკოლას სასწავლებელი, მუსიკალური სასწავლებელი, მოსწავლე ახალგაზრდობა. Და თქვით ვისაუბრეთ იმის თაობაზე, რომ ცალკე კულტურა ვერაფერს ვერ იზამთ, თუ არ დავიწყეთ ინფრასტრუქტურის აღორძინება. Ყოველ წელს ჩვენ წინანდება იყო, რომ თითო IP-ს მივხედოთ, ინფრასტრუქტურა მოვაწესრიგოთ. Ალბათ ხალბატონიეკა ელოდებოდა, რომ ჩვენ საკრებულო და თვითმართველობა ხშირად ახსენებს, რომ ხელს უშლით და ალბათ ამ შემთხვევაშიც შემდეგ ითხოვდა, რომ ახ ხელს უშლით ფასისობის ჩატარებაში. Თუ დავეთანხმებოდით, აი ჩემი წამოწყებული ეს და მე ჩავატარე და მე აღვადგინე ფასისობა. Თუმცა ჩვენ რამდენი ხანია ამაზე ვმუშაობთ და ეს კი ბატონო, თუ უნდა ოღონდ ჩატარდეს ფასისობა და თუ უნდა ქულები მან დაიწეროს, არ არის პრობლემა. იგი შეეხო პოლიტიკური ვექტორით მიმართა თავისი გამოსვლა და მე მათ შორის დეპუტატთან დაკავშირებითაც ითხოვა დახმარება, ჩართვა დაფინანსების ნაწილში თუ სხვადასხვა მიმართულებით. მე აღვნიშნე ამასთან დაკავშირებით, რომ ის არასწორი იყო. გამომდინარე იქიდან, რომ საკრებულოს გადაწყვეტილებები უნდა ატარებდეს არაპოლიტიკურ ხასიათს, საკრებულო თავისი სამართლებრივი ფორმით და თავისი კომპეტენციები და უფლებამოსილებებით სამეურნეო ხასიათის არის და გადაწყვეტილების შესაბამისად სამართლებრივი აქტები მიიღება მხოლოდ და მხოლოდ ამის გათვალისწინებით. საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიამ შეიმუშავა პროექტი, რომელიც საჯარო სკოლებში სტომატოლოგიურ დაავადებათა გამოკვლევასა და პროფილაქტიკას ითვალისწინებს. დარეჯან ცხვიტარიამ განაცხადა, რომ აღნიშნული პროექტის მომზადების დროს კონსულტაციები ერთ-ერთმა კერძო კლინიკამ გაუწია. ამ განცხადებამ საკრებულოს წევრის, სარევიზიო კომისიის თავმჯდომარის ალექსანდრე თოფურიასა და დარეჯან ცხვიტარიას შორის ხმამაღალი შელაპარაკება გამოიწვია. თოფურიამ ეჭვი გამოთქვა, რომ ამ პროექტის უკან კერძო ინტერესები იდგა. მე მათ დავსვი კითხვები, რომ ვისგან არის ინიცირებული ეს კონკრეტული პროექტი. მიპასუხეს, რომ კერძო ფირმისგან, სტომატოლოგიური ფირმისგან. და მე პასუხი ვერ მივიღე, როდესაც დავსვი, ვინ არის ეს კერძო ფირმა, რომელიც არის სტომატოლოგიური კლინიკა. მე უბრალოდ მინდა, რომ გაორმაგება არ მოხდეს ჯანდაცვის სამინისტროს პროექტთან დაკავშირებით და ჩვენს მიერ წარგებულ პროექტთან დაკავშირებით. კიდევ სხვა საკითხებზე, რომელმაც ბევრი არ იცის მოსახლეობამ, და რომელიც სხვადასხვა ჭორებით დადის ქალაქში, მე ვადასტურებ, რომ იყო ჩვენ შორის შელაპარაკება და კონფლიქტი პირდაპირ ეთერში, თუნდაც დღეს ვიწვევ საკრებულოს თავმჯდომარეს და ყველანაირ ამ კონკრეტულ საკითხებზე პასუხი რომ გაიცეს, ყველაფერს ჩემ დასმულ კითხვებზე, შესაბამისად მის დასმულ კითხვებზე. ძალიან პროვოკაციული კითხვა დამისვა, რომ ვინ დგას ამის უკან, ვინც გამოიმარჯვებს ტენდერში, ის დგას ამის უკან. ჩემი მიზანია მთავარი, რომ პროგრამა განხორციელდეს და შვება იგზნოს საზოგადოებამ. ჩემი მიზანი ის არ არის, ეს კლინიკა გამოიმარჯვებს თუ ის კლინიკა გამოიმარჯვებს. ამ ეს არის უკვე მეორე ხარისხოვანი ჩემთვის. აი ეს იყო და ერთადერთი კიდევ მუხლში 31 მუხლი არის ამოღებულიო. მე გაჩვენებ თქვენ, გაჩვენეთ ორგანული კანონი 51 მუხლის მეორე ნაწილი. მე მიდევს მაგიდაზე ორგანული კანონი და ხემძღვანელობ ორგანული კანონით. აღნიშნული საკითხის განხილვა საკრებულომ სამომავლოდ გადაიტანა. კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ასევე სოციალურ საკითხთა კომისიამ შეიმუშავა, 5-მეტშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამას შეეხებოდა. პროექტზე სხვადასხვა მოსაზრებები გამოითქვა და თვითმართველებმა გარკვეული ცვლილებების შემდეგ იგი დაამტკიცეს. პროექტის თანახმად, მომავალი წლიდან ფოთში მცხოვრები 5-მეტშვილიანი ოჯახები ყოველწლიურად 2000 ლარს მიიღებენ. დღეს საკრებულოს ხდომაზე თვითმართველებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 9 საკითხი განიხილეს. ბანკის მოვალეთა კომიტეტი ხელმოწერების შეგროვებას ფოთიდან იწყებს. კომიტეტი სულ ცოტა ხნის წინ შეიქმნა. წევრები საქართველოს პარლამენტს ხელმოწერებს მათი საკითხის შესწავლის მოთხოვნით გაუგზავნიან.
Bankis Mawalta Komiteti Helmut Erebis Shagrovebas Potidan იწყებს. Შეჩერდეს ბანკის მოვალთა გამოსახლებები და იპოთეკარებთან დაკავშირებული პრობლემების შესწავლა დაიწყოს. ეს კომიტეტის მთავარი მოთხოვნაა. Ეს მოგვარების გზების ძიებაში ვართ, რა თქმა უნდა, რათა საკანონმდებლო ორგანო მიიღოს ის საკანონმდებლო აქტები სამართლებრივი ბაზის შეცვლა იმდენად, რომ ესე იგი დარეგულირდეს ქვეყანა იმ მდგომარეობამდე, რათა არ იყოს არც ბანკები დაზეარალებული, არც კერძო იპოთეკარები და ხალხი თვითმკვლელობამდე არ მივიდნენ და არ გამოვიდნენ სახლებიდან. უამრავი ადამიანი მოდის ისევ ახლობლის ახლობლები, რომლებიც მართლა უკიდესურ მდგომარეობაში არიან ბანკებიდან. არიან გამოსახლების ზღვარზე. ამიტომ გადავწყვეტ, რომ ჩვენი თანადგომა და დახმარება გაგვეწია ამ ხალხისათვის. ამ საკითხების შესასწავლად ისინი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვენ. ბანკის მოვალეთა საორგანიზაციო საბჭომ შეიმუშავა რეზოლუცია, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს გადაეგზავნება. ხელშეწყობას ვითხოვთ რა ამ მთავრობისგან, რომელიც მოდის ახალი მთავრობა და ძალიან ვთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ. ამ მთავრობამ ამ ხალხს უნდა დაეხმაროს რა ყველას, რომ გამოსავალი უნდა მოინახოს. თორე ესეთნაირად მიგონი ნახევარზე მეტი რა, ალბათ დარჩება სალკარის გარეშე. დღეს მდგომარეობით 75000-ზე მეტი ოჯახი გამოსახლების საშიშროების წინაშეა. ფოთში ახალ რაიონში ჩასახლებულ დევნილებს არასამთავრობო ორგანიზაცია დევნილთა კავშირის თავმჯდომარე შეხვდა. მან იძულებით გადაადგილებულ პირთა პრობლემები მოისმინა. არასამთავრობო ორგანიზაცია აფხაზეთიდან დევნილთა კავშირის თავმჯდომარე ლონდერ ცაავა ფოთში ახალ რაიონში ჩასახლებულ დევნილებს შეხვდა. მან იძულებით გადაადგილებულ პირთა პრობლემები მოისმინა. შეხვედრაზე მისულ დევნილებს ცაავამ თავისი პროექტი გააცნო, რომელიც იმ საკითხების შესწავლას გულისხმობს, რაც იძულებით გადაადგილებულ პირებს აწუხებს. დევნილი საზოგადოება არა მარტო აფხაზეთიდან, ბუნებრივია საქართველოში ვინც არის, რომ მათ დახმარებაზე, ხელშეწყობაზე ზრუნვა სახელმწიფოსთვის, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა, უნდა მოხდეს წინსწრებით, რადგან საქართველოს დანარჩენ მოსახლეობასთან შედარებით ეს ნაწილი უფრო დაზარალებულია. შეხვედრა ხალხმრავლობით არ გამოირჩეოდა. უმრავლესობამ კომენტარისგან თავი შეიკავა. იყვნენ ისეთებიც, რომლებიც მსგავ შეხვედრებს მიესალმებიან, თუმცა უფრო ქმედით ღონისძიებებს მოითხოვენ. შეხვედრები შენი ძირმეა, თუ შედეგს გამოიტანს, კარგია. ბევრი მოსულა, ბევრი შეხვედრები გაკეთებულა, მაგრამ შედეგი არა ამ შეხვედრების. რა არის აქ ძირითადი უმუშევრობა? აფხაზეთის დევნილთა კავშირი მსგავ შეხვედრებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში მართავს. დღეს სტარტი აიღო პირველი ლიგის გათამაშებამ ფეხბურთში. რამდენიმე წუთის წინ ფოთის ცენტრალურ სტადიონზე დასრულდა ფოთის კოლხეთისა და ოზურგეთის მერცხალის მატჩი. შეხვედრა ანგარიშით 3-0 ფოთის კოლხეთის გამარჯვებით დასრულდა. მეცხრე ტალღა მატჩი სრულ ვიდეო ჩანაწერს დღეს 22 საათზე შემოგთავაზებთ. ფეხბურთის გულშემატკივრებს მომავალში საშუალება ექნებათ მეცხრე ტალღის ეთერით იხილონ ფოთის კოლხეთის საშინაო მატჩების ვიდეო ჩანაწერები. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური ორშაბათამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.